დარეჯის უდაბნოს მონასტრის ტერიტორიაზე აზერბაიჯანელი მესაზღვრეები ისევდრანან აზერბაიჯანელებს დარეჯის უდაბნოს მონასტრის ტერიტორია დახლობით ორი კვირის წინ უნდა დაეტოვებინათ კომპლექსთან დაკავშირებით. აზერბაიჯანულმა და ქართულმა მხარეებმა შეთანხმებას 20 მაის მიაღწიეს. მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური სამსახურის უფროსმა შოთაუტიაშვილმა განაცხადა, რომ ჩიკაგოში საქართველოსა და აზერბაიჯანის პრეზიდენტების შეხვედრისას პირველმა პირებმა ამ საკითხის მოგვარება სასაზღვრო უწყებების ხელმძღვანელებს დაავალეს. მისივე ინფორმაციით გაიმართა ასევე შეხვედრა საქართველოს სასაზღვრო პოლიციის ხელმძღვანელ ზაზარ გურავასა და მის აზერბაიჯანელ კოლეგას შორის. ისინი შეთანხმდნენ, რომ სამონასტრო კომპლექსის მთელ ტერიტორიაზე, როგორც საქართველოს მოქალაქეებს, ისე უცხოელ ტურისტებს დაუბრკოლებლად შეუშვებდნენ. რა ვითარება ამ დროისთვის სამონასტრო კომპლექსის მიმდებარე ტერიტორიაზე? სატელეფონო ხაზზეა დავით რარეჯის ლავრის წინამძღვარი არქიმანდრიტი ილარიონი. მამა ილარიონ, მოგესალმებით. მოგესალმებით. Мама, რა ვითარება არის ამ დროისთვის ლავრის ტერიტორიაზე და მის მიმდებარედ? ვითარება ფაქტიურად არის უცვლელი, რაც იყო 21-ში. აზერბაიჯანის მესაზღვრეები ისევ დგანან უდაბნოს მონასტერში, თუმცა ისინი ხელს არ უშლიან იქ ტურისტებისა და მონაცვლეების გადაადგილებას, მაგრამ პირობა, რომელიც ჩვენ მოგცეს, რომ 10 სამუშაო დღეში ისინი გავიდოდნენ და დატოვებდნენ უდაბნოს მონასტერს, არ შესრულდა. ისინი დღემდე აგრძელებენ იქ პატრულირებას, თუ რა ქვია, დგანან და რა თქმა უნდა ეს მიუღებელია ჩვენთვის, მიუღებელია კატეგორიულად, რადგანაც სიწმინდეები არ იმსახურებენ ასეთ მოპყრობას, ასეთ დაუდევარ მოპყრობას. Мама, საინტერესოა, რამე ინციდენტს ხარ ქონია ამ პერიოდის განმავლობაში ადრილი, ან სასულიერო პირებთან, ან მომლოცველებთან და ტურისტებთან? განსაკუთრებული რაღაც სხვა ინციდენტი არ ყოფილა, მაგრამ თვითონ ფაქტი ეს უკვე არის ინციდენტი, რადგანაც შეერაღებული პირი და მით უმეტეს უცხო ქვეყნის მესაზღვრე არ უნდა იდგეს ქართულ სიწმინდეებში, ეს არის კატეგორიულად მიუღებელი. მამა ილარიონ, თუ გაქვთ რამე სამოქმედო გეგმა, მიმართეთ საქართველოს საპატრიარქოს უკვე შესაბამისი განცხადებიდან, თოთ რაღაც მიმართვით? ან საგარეო საქმეთა სამინისტროს? თავის დროზე მიმართეთ, რა თქმა უნდა, საპატრიარქოს საქმის კურსია, ნუ როგორც ჩვენ ვიცით, წელდება მოლაპარაკებები ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ საკითხი იწელება დროში და დრო მოქმედებს ჩვენ საზიანოდ, რადგანაც თუ იქ აზერბაიჯანელი მესაზღვრეები შეეჩვიან დგომას და ეს ჩვენ მივიღეთ ისე როგორც ფაქტი, ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი აფიქსირებენ, რომ იქ არის საზღვრები. Мама, შეიძლება ვთქვათ, რომ დაპირება, რომელიც მიიღო ქართულმა მხარემ, იყო დროებით გასაჩერებლად 26 მაისს გულისხმობთ? მე შეფასებების ან თავ შევიკავებ, ეს არ არის ჩემი კომპეტენცია. მე ვიცი ფაქტი, ვხედავ ფაქტს. ჩვენ გვითხრეს, რომ უკვე თითქმის თვე გადის, ერთი თვე გადის და ისინი ისევ აგრძელებენ იქ დგომას. გასაგებია, ძალიან დიდ მადლობას დიხთით. სატელეფონო ხაზზე იყო დავით რარეჯის ლავრის წინამძღვარი არქიმანდრიტი ილარიონი. ჩვენ დავით რარეჯი იმყოფება ამ წუთებში ჩვენი გადამღები ჯგუფით და სამონასტრო ლავრის ირგვლივ არსებული ვითარების ამსახველ ვიდეო მასალას მომდევნო გამოშვებებში ნახავთ.